გაუმარჯოს, მოგესალმებით, როგორ ხართ, იმედია კარგად ხართ, იმედია ხოძე ხართ. დღეს არის მეგობრებო 10 აპრილი, რაც იმას ნიშნავს, რომ პრინციპში რას ნიშნავს? გაზაფხული მოდის. დგება დღე და მომენტი, როცა ომარიკო ჩამოვა ჩემთან და მეგობარი სისხლი და ხორცი. ტატო კანადიდან ჩამოდის, ომარიკო საქართველოდან ჩამოდის, ჩვენ ამერიკაში უკვე გახლავართ და იწყება პატარა თავგადასავალი. მე და არო აგერ ვზივართ და ველოდებით როდის ჩამოვლენ მოკლედ ჩვენი სტუმრები. ხო, ცივა გარეთ და იმიტომ ვზივარ ბუხართა რა, ბაბუაკაცივით არ ვარ. არო! მე კავშირგაბმულობა მაქვს რა, იქითაც ვარ, აქითაც ვარ, ყველგან ვეკავ მე. ტატუარდი! ვიდეოში ხარ ტატუარდი. რა შვები, სადა ხარ, რამდენი ხანში იქნები? საათ ნახევარი დარჩა. საათ ნახევარი, ფაქტიურად ჩამოსული ხარ. ნუ ზუსტად თუ გინდა საათი და 28 წუთი. საათი და 28 წუთი, ასე დაზუსტებით მირჩევნია ხოლმე. ხარაშო. კაი, გადმოგირეკავ ცოტა ხანში. მარიკო თურქეთშია ახლა. ანუ გადაჯდომაზეა რა, საქართველოდან ჩაფრინდა უკვე თურქეთში და თურქეთიდან უკვე აქით მოდის. ომარიკო. ხო. ჰაი. რა შვები, რა ხარ? აი, ველოდებით რა უკვე. აჰა, გადიხარ. აგე, ომარიკო თურქეთშია. ბარო ომარი. აი, ნუყლე. კამერას ვენაცვალე რა. კამერას ხო. არა, კამერის უკან ხალხია ომარიკო. არა, ჯერ კამერას უნდა მიესალმო, ვაშორდი. ანუ კამერით მე ვუკავშირდები ძმას ვენაცვალე და დას ვენაცვალე ხალხს რა, ეგ შენ. ბაზარი არა. ამ შემთხვევაში არის ხიდი ჩვენ შორის, ჩვენი დიდი სიყვარულს შორის არის ხიდად გადებული. შენ გესული ახლა გავთიშო ამას. აა, აი ეგრეა რა ლასვა, შორგზაზე რომ მიდივარ ხოლმე მაგად მაწובה ბიჭო. აი ესეა. მოკლედ, ესეა ეს ამბები რა. ჩამოვა ტატულიკა და გავაგრძელებთ ამ ამბავს ტატოს დახვედრიდან. არი. What? What's up? Hi. Nothing. Where is he? He's not here yet? You don't know? Well, of course you're here, because all your next sounds. That's him right there. Look at that. He light up everything for you. How cool. არა, დისკები ამისი ჯობია, ხო, კაი. კეთილი იყო შენი მობრძანება ტატუარდინიო ამერიკაში. ხო, ეგრეც უნდა იყოს, აბა. ხო, აა, ოკეი. მეგობრებო, მოვიტანეთ სტოლბები და მე მგონი დაგვადგება საშველი ტატოს დახმარებით, დაგვადგება საშველი, რომ დავასრულოთ ეს. არ ვიცი ახლა დღეს დავასრულებ თუ ხვალ, მაგრამ ნუ იდეას მიხვდით. მოდი, ვანახოთ რა სტოლბებია. მოკლედ ეს არის ჩვენი სტოლბები, რომელიც არის წყალგამძლე არ ითქმის, რა ითქმის ამაზე ტატო? მოკლედ გარეთ რო კარგი იყოს და არ დალპეს რა, ამისთვის არის ეს სპეციალურად, სახელები და გვარები არ ვიცი. სეტკა ეგერ გვაქვს, მე მგონი ლუსნებიც დაგვჭირდება. წავალთ ახლა Home Depot-ში და ვიყიდით ბურხს, რომ ამისთვის ეს დირკები გავაკეთოთ თუ რაც ქვია რა. რო ამოვთხაროთ, ხელით და ნიჩაბით რო არ ვიჩალიჩოთ. წავალთ მაგას მოვიტანთ, კიდე რაღაცეები გვაქვს მოსატანი და ეგ არის რა. მოგვაქვს ცემენტი მოკლედ. რაღაცა ფიცრები. მოკლედ მთელი პროექტია რა, I mean a little project. ნახოთ რა გამოვა რა, განახებთ თან რა, თან მიმდევრობით. რას ავაწყობთ, როგორ ავაწყობთ და ასე შემდეგ. ჰა, ტატულიკა ხო არ გაგიჭირდა? კაი კაცო. ნახე რამდენი ცემენტი მოვიტანეთ? 800 კილო, 800 ფაუნდი. რამდენია კილოობაში? 300 კილო. დავასრულეთ დღევანდელი დღე, ტატუარდის ვენაცვალე. ხო,. ხო და ახლა დავეშვებით ომარისკენ. მაგრამ აი ეს არის მოკლედ რაც მოვასწარეთ, არ ვიცი ახლა რამდენად ხედავთ, მოდი განახებთ. ხვალ გავაგრძელებთ ამ ვიდეოს, მაგრამ ახლა უკვე ვაგვიანებთ ომარიკოსთან. ომარიკო სადღაც 2 საათნახევარში ჩამოვა. ამიტომ ჯერჯერობით ასე გამოიყურება ეს ყველაფერი რა. ხვალ უფრო მეტი ინფორმაცია გვექნება. მაგრამ დღეს რაც მოვასწარით, მე მგონი ტატუარდი საკაიფოდ მოვასწარით, რა სიტყვი? კი. ხო და მეტი შეგვეძლო. აი ახლა მეტის მეტი არ შეიძლება კიდე. ხო. არა უშავს. ომარის ბრალი. ომარის ბრალია. წავედით ახლა დავხვდეთ ომარიკოს. ხო და ხვალე გავაგრძელებთ ამ ამბავს რა. ომარიკო, ისე, რო იცოდე რა. რო იცოდე რომელი საათია. ზუსტად ჩვენ დროზე ვართ აქ ძმა. ხო და გელოდებით, სადა ხარ ომარიკო? მოკლედ მოვედით, აეროპორტში ვართ და ველოდებით ომარიკოს. იღებ? აგერ ეგებს. ბატონო ომარიკო. ომარ. Ომარიკო. Welcome to America. ო, რა გინდა? ბაზარი არა. ის მერე გამახსენდა რომ ეს გამომერჩენა ჩვენთვის. It's okay. Welcome to America, Omar. Thank you, thank you. წავედით, წავედით. დილამშვიდობისა, ომარი. Good morning, bro. სად ჩამომიყვანე ძმა რა ამინდი დამახე. ახე, შორტებით ჩამოვიდა და რა ზმაზე. რა დავედი. ყინება მეგობრებო აქ ჰავა რა. გაუმარჯოს დილამშვიდობისა. გავზღვიძეთ. სახლში კი ვართ, მაგრამ ტატუ აგერ კემპერობს. ყავას, სიგარეტს. ჯერ არ დაგვიწყია მოკლედ მუშაობა. ომარიკო ტელეფონზეა. დადის თავისთვის, მამუშავედ გინდა თუ არაო. ახლა დავიწყებთ მუშაობას და დავასრულებთ იმას, რაც გუშინ ტატომ დაიწყო. არა, ტატო. ამაშია საქმე. წამო, წამო, განახებთ. დღეს დღე როგორ განვითარდება. გამარჯობა ტატო. გამარჯობა. ორი სიტყვა ომარიკო, აბა, როგორ ჩაიარა მუშაობა? აი, მუშაობთ. ჩავყარეთ ბოძები. აჰა. ნაბოძები? კარგად არის რა ჯერ, ა? ნაბოძები. ნაბოძები. ბოძები, ნაბოძები. ნაბოძი, ბოძები. ხო და აი როგორც ხედავთ მეგობრებო, აქ ეხლა კარგად თარაზულში გავასწორეთ მოკლედ. აი იქ ისე ცოტა პრობლემატური ბოძი იყო, მეგობრებო, მაგრამ ნუ გაგვიძლიანდა ცოტა, მაგრამ ლაშვარდი მოაგვარა იქვე ლოკალურად. აბა რა. აღმოფხვრა ეგ პრობლემა. სხვა დანარჩენი რავი რა ღმერთის წყალობით. სიგენაცია. ყველაფერი იქნება. რა ცივა ბიჭო, მე ღა დაცველოდები თან ბიჭო ეხლა იქიდან გაიგე. არ მოდის, არ გამოჩენია. რას მოვა, მე დამინახა რას მოვა. მოკლედ რა გვაქვს ახლა იდეა, აბა რა მოიფიქრე, ომარამ გადაწყვიტა რა. ბიჭო, ეხლა უნდა წავიდეთ. ვიყიდოთ 2 by 2 by 2. 2 by 4, 2 by 2 by 4-ები რა. აი ეს ინგლისურად ახლა. კი, მაინც ეხლა ჩემს გასაგონად. ვარ და ინგლისურად ჯობია. რო რაღაცა ის არ იყოს. ხო ხვდები, გაუგებრობა. ანუ ეს არის 2 by 2 by წრეზე მოკლედ მეგობრებო, გამაგრების მიზნით კონსტრუქცია რო შეიკრას, აი ამებს შემოვარტყავთ გარშემო. შემდეგ აი იმას ხო ხედავთ იქ ბადეს. ხო. მაგას შემოვარტყავთ მერე ბოლოს, გაიგე შენ? всё. ეგ იქნება რა. საბოლოო შედეგს კი ნახავთ, რა ვიცი ახლა. იმედი მაქვს. იმედია, კარგი იქნება და იმ სახურავს აშუშებთ, ეგ არის, არა. კაბრიოლეტი იქნება. კაბრიოლეტია. ეგ არის. შენ უფრო იცი მაშინ. მოკლედ მეგობრებო, მიდის სამუშაოები. ლაშვარდი. ხო. რას გვეტყობ რა? ვმუშაობთ, რა ვიცი, ძალიან დავიღალეთ ბიჭები. პროსტა მაგრამ უფროსია მაგარი ჩახლახი, გაიგე შენ. ვაფშე შესვენების უფლებას არ გვაძლევს საერთოდ, საერთოდ არ გვასვენებს. აქვს ტანჯარა ხალხი. ჩათლახი. მაგრამ ნახეთ მეგობრებო, აი შედეგი. აი ეს შორიდან. აი შედეგი, რო ამას მერე შემოერტყმება ბადე. ხო ბადე ძმა? ეგ არის რა. გამოვა პატარა ბოსტანი. მშვენიერი. ამას ალბათ ერთ სამ საათში მორჩებით ეხლა. რა ვიცი. ტატო, რამდენ ხანში მორჩებით დაახლოებით, ბრატ? დაახლოებით 3 საათში. 2-3 საათი. ლაშა, უნდა დავაფიქსირო ძმა როგორ ხერხავთ, ო. სხვათა შორის თემუდან. ტემუდან გამოწერილი ხერხი. აი იმით ხერხავთ აქ. ნახე დიაგონალზე როგორ, აუ. ნუ, დავასრულებ და საბოლოო შედეგს განახებთ. რო დავასრულებთ. მისული ვართ უკვე სანამ ჩხუბი დამიწყეს, ახლა იქამდე მივიდე, მივეხმაროთ თუ არა, ჩხუბს დაიწყებენ ახლა. მოგიყვებით ახლა ერთ პატარა ამბავს. ის, რასაც ახლა ჩვენ აქ ვაკეთებთ. დაგვიფასეს დაახლოებით 4700 დოლარი, რომ მოსულიყვნენ და გაეკეთებიათ რა. ხო და აი, ჩვენ ეს ავაშენეთ 600 დოლარად. მუშა ბიჭები, მუშა ბიჭები. არ ზდრასტი. ომარიკო. ხო. მალადიჩ. რა იშრომა? დღეს მთელი დღე ასეა ძმა. ავჭერ. შრომობს. მალადეც. მაგრამ ესიც ამასაც არ აუშავს, ხო ცოტა იწვალა ამანაც. ჰა ტატვათი. აი ბოლოში ჩაერთო რა. ვინ? შენ. მე? ხო. გავჭიმო ძმა, მაი. ხო, თუ შეგიძლია. მოკლედ, ვაკეთებ ცეტკას. გამოვიდა ძალიან ძალიან კაი რა.